ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ავღანეთში არეულობის დასასრულად 2011 წლის შუარიცხვები დაასახელა. Gordon Brown-ის თქმით, ეს ავღანელი ხალხისთვის გადამწყვეტი მომენტი იქნება. ლონდონში კონფერენციის დაწყებამდე ჰამიდ კარზაი აცხადებდა, რომ ავღანეთს სხვა ქვეყნის დამხმარე ძალა კიდევ 15 წელი დასჭირდება. მოგვიანებით მან თალიბებთან დაკავშირებული გეგმაც წარმოადგინა და შეკრებილებს დახმარებას თხოვა. ავღანეთის პრეზიდენტის გეგმაში მნიშვნელოვანი ადგილი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლასა და ქვეყნის ნორმალური მართველობითი სისტემის შექმნას დაეთმო. მან კორუფციასთან ბრძოლისთვის უცხოელი ექსპერტებისგან ანტიტერორისტული სამონიტორინგო ჯგუფის შექმნა ითხოვა. დონორის სახელმწიფოები თალიბების ნორმალური ცხოვრებისკენ მოსაბრუნებლად ფონდის შექმნას აპირებენ. თუმცა გორდონ ბრაუნის თქმით, თალიბებთან გარიგება მაშინ იქნება შესაძლებელი, როდესაც ავღანეთი უსაფრთხოების ზომების დაცვას თავად შეძლებს. შეხვედრაზე ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ავღანეთის სამხედრო ძალების ზრდის გეგმაც წარმოადგინა. პრემიერის ინფორმაციით 2011 წლისათვის ავღანეთში უსაფრთხოების დამცველი ძალების რიცხვი 300,000-მდე გაიზრდება, რაც ქვეყანაში ამჟამად მყოფ კოალიციურ ძალებს გადააჭარბებს. 70 ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებმა ერთდღიან სამიზე ავღანეთის უსაფრთხო სახელმწიფოთა მშენებლობის ხელშეწყობის გეგმაზე იმშელეს. კონფერენციას გაერომ დიდი ბრიტანეთისა და ავღანეთის მთავრობებმა უმასპინძლეს. მეორე ეტაპი რამდენიმე თვეში ავღანეთის დედაქალაქ ქაბულში გაიმართება.